Am burtan მასპინძელთან თავდამსხმელი ედგა. ეხლა კი ჩანს რომ სტუმრები დაიწყებენ მარტვილის მერანის ფეხბურთელები ბურთს ჩხეტიანი დაუგორა უკან თანაგუნდელს. გადაცემა წინ და მასპინძლები იწყებენ ეხლა მორიგი შეტევის ორგანიზებას. მანუჩარჩუბინიძე ბურთით. ზამბო ჩუბინიძე ტყიბულიშვილი კარგად გამოვიდა ბიბილაშვილი და მოიგერია ბურთი ბოენის ფარგლებს გარეთ. შემოიტანენ ახლა მასპინძლები ბურთს თამაში. ზედამაც ტყიბულიშვილი გააკეთებს. აწოდა ბურთით ისე მასპინძლები დარჩნენ. უღრელიძე უკან ჩართო შეტევაში აბუნია მარჯვენა ფრთიდან უტევენ ახლა ტყიბულელი ფეხბურთელები კვლავ ჩაწოდებას თვლებდნენ საჯარიმოში, მაგრამ კარგად ითამაშა იქ საღრიშვილმა და ბურთი ბოენის ფარგლებს გარეთ მოიგერია. იმზადებიან ახლა მასპინძელი ფეხბურთელები ბურთის აუტიდან თამაშის შემოსატანად. ჩააწოდეს საჯარიმოში, იბრძოლეს იქ სტუმართა მცველებმა, ამოიტანეს კარგად ბურთი. აქ წასხვევის დარღვევა მოხდა. თუმცა არსენონიკაშვილი მიუთითებს, რომ ზუსტად იმ ადგილიდან უნდა გაათამაშონ სტუმრებმა ბურთი. დიახ, ნონოსი იმზადება ნონოსი ბურთის თამაშის შემოსატანად. ჩხეტიანი ბრძვის მაღალი ბურთისათვის საბოლოო სტუმრები დასწნენ ისევ ბურთით. წულაია შედიოდა საჯარიმოში, თუმცა კარგად დაუფარა ეგ მასპინძელმა მცველმა და არ მისცა მას წინ გადაადგილების საშუალება. მასპინძლები ჯოხაძე ფიფია წინდა გაგზავნა ბურთი ჯოხაძემ. ზამბო კაკუშაძე იგერიებს წინ ხარაბაძე, თუმცა იქ ბურთი ხელზე მოხდა სტუმართად. თამაშგარე მდგომარეობა დააფიქსირა, თამაშგარე მდგომარეობაში იმყოფებოდა. ახლა წულაია გაათამაშეს მასპინძლებმა ბურთი. ბიბილაშვილი კვლავ გამარჯვებული დარჩა ზამბოსთან დუელში, კვლავ მოიგერია ბურთი ბოენის ფარგლებს გარეთ და ტყიბულიშვილი შემოიტანს ახლა აუტიდან ბურთს თამაში. ნახოთ, გადააწოდა ზამბოს და იქ უხეშად ითამაშა ბიბილაშვილის წინააღმდეგ მასპინძელთა ცენტრალურმა თავდამსხმელმა და ბურთით ახლა სტუმრები დარჩებიან. კაკუშაძე არბიტრი მიუთითებს, რომ იქ ჯარიმა აუტიდან შემოიტანა ბურთი თამაში. ბიბილაშვილი იბრძვის კარგად იქ კაკუშაძე, კარგად ჩაუკეტა ახლა სივრცე მასპინძელთა თავდამსხმელს და ბურთმა საბოლოოდ ბოენის ფარგლები სწორედ ზამბოსგან დატოვა. ნონოსი როგორც ხედავთ, დღეს განსხვავებული ტაქტიკით თამაშობს. სწორად გადაადგილებები მოხდა მარტვილის მერანის შემადგენლობაში. როგორც ხედავთ, მარცხენა ფლანგიდან გაბრიელ საღრიშვილი უტევს, ხოლო მარჯვენა ფლანგიდან კი დათაწულაია, როგორც ისეთ აქამდე საღრიშვილი მოედნის ცენტრში თამაშობდა, ხშირად ირაკლის ღარეიშვილთან ერთად შეწყვილებული. ორი ნახევარმცველით თამაშობდა სტუმართა დამრიგებელი და ამჯერად უკვე განსხვავებული ფრანგიშვილმა ფრანგზე გადაინაცვლა. ხარაბაძე საღრიშვილის მმართველობით აკეთებდა გადაცემას, თუმცა არ გამოვიდა და მასპინძლები იგერიებენ ბურთს ბოენის ფარგლებს გარეთ. გეგია
ალბათ იცით დღეს ეროვნული ლიგას ამის კიდევ 4 მატჩი იმართება. ჩვენი მატჩის პარალელურად მიმდინარეობს მატჩები ხომში, სადაც ადგილობრივი კოლხეთი გორს მასპინძლობს. ჩააწოდეს საჯარო კუთხურზე მოიგერიეს. კარგად შემოვიდა ახლა მარცხენაფრიდან საღრიშვილი, ჩაუწოდა აქ წულაიას და მასპინძელთა მცველმა შეძლო ბურთის კუთხურზე მოგერიება. პირველ კუთხურს ჩააწოდებენ ახლა სტუმარი ფეხბურთელები. საღრიშვილი შეასრულებს თვით ამ სტანდარტულ მდგომარეობას, იქვე საჯარიმოში ჩასულები არიან შალამბერიძე, ბიბილაშვილი. ჩააწოდეს სტუმრებმა ბურთი საბოლოოდ სტუმრები დაშდნენ. საღარეიშვილი ალბათ საღრიშვილს დაუბრუნებს და საბოლოოდ იაქტიურა ეგ მასპინძელმა მცველმა შეძლო ბურთის აუზზე მოგერიება. დიახ, იმას მოგახსენებთ, ჩვენი მატჩის პარალელურად კიდევ მიმდინარეობს ეროვნული ლიგის სამის მატჩები. ხობის კოლხეთი გორის გორს მასპინძლობს, თუშეთის არაგვი ეს გუნდები საბურთალო ორს მასპინძლობს, ეს გუნდები სატურნირო წრეში მეორე მესამე საფეხურზე იმყოფებიან. ჩოხატაურის ბახმარა წყალტუბოს სამგურალს ღებულობს, ხოლო ქედაში კი ბეთლემისა და ბორჯომის მატჩი იმართება. ჩვენ ტრადიციულად ჩვენი მატჩის პარალელურად მიმდინარე შეხვედრებში ანგარიშების სრულებას ტრადიციულად მოგაწვით. მანამდე კი მივყვეთ ამ თამაშის მიმდინარეობას. აქ სტუმრები მასპინძლები დაშნენ ბურთს. ბურთთან ისინი შემოიტანენ ახლა აუტიდან ბურთს თამაში. გაბუნია ჯუპმა მიიღო ბურთი, აქეთ მცველებმა გადმოიტანეს ჩუბინიძის მიმართულებით. ჩუბინიძე მშვენივრად ითამაშა იქ ახლა წულაიამ ბურთის არმის საწენ გადაადგილების საშუალება მეტოქე ფეხბურთელს და ბურთი მოედნის პარკლებს გარეთ მოიგერია. ისევ ტყიბულიშვილი შემოიტანს ახლა ბურთს აუტიდან თამაში. უღრელიძე დაინახა იქ მოედნის ცენტრში. უღრელიძემ უკან დაუბრუნა მცველს. გაბუნია შეცდა გაბუნია გადაცემისას. თუმცა მიუსწრო მისმა თანაგუნდელმა ბურთს და მეტად სახიფათო მომენტი იქნებოდა. ეხლა ჩხეტიანს რო შემოეხერხებინა ამ ბურთის მიღება. საღარეიშვილი და შალამბერიძის წინააღმდეგ უხეშად ითამაშეს. ეხლა მასპინძელმა ფეხბურთელებმა დაჯარიმდნენ ნიკა შალამბერიძესთან ორთაბრძოლისას და საჯარიმო დარტყმას მოედნის ცენტრთან ახლოს მარტვილის მერანის ფეხბურთელები შეასრულებენ. აქეთ კაკუშაძე ითხოვს კარგად გადაცემას მარჯვენა ფლანგზე, თუმცა არა, უკან დაუბრუნა ხარაბაძემ იქიდან გეგია ჩართო შეტევაში. გეგია საღარეიშვილი კვლავ დაუბრუნა გეგიას. ალბათ ჩაწოდება ახლა საჯარიმოში და ჩააწოდა საჯარიმოში. შალამბერიძე მიიღო კარგად ბურთი, აქეთ კაკუშაძე კარგად უტევს ახლა მერანი. წულაია დროულად იყო ალბათ საჯარიმოში ჩაწოდება საჭირო, ჩააწოდა იბრძოდეს კარგად მარტვილისა. დარტყმა კარის მიმართულებით ურტყამდა ეგ გეგია, თუმცა ჩანაფიქრი კარგი ჰქონდა, თუმცა არ გამოუვიდა დარტყმა და მისი დარტყმული საკმაო მანძილი ზემოდან გადაევლო ახლა ტყიბულის მეშახტეს კარს. ჯოხაძე შემოიტანს ბურთს თამაში. დიახ, ამასობაში მიმდინარეობს მატჩის მე-7 წუთი. ანგარიში არ შეცვლილა, 0-0-ია. მასპინძლები არიან ბურთით. ტყიბულიშვილი ხარაბაძე და როგორც მიუთითებს არბიტრი არ ხომბული წესების დარღვევას არ ქონია ადგილი. გადმოცემა წულაიას მიმართულებით. კვლავ მასპინძელი მცველები იგერიებენ. საღარეიშვილი ტყიბულიშვილი და საღარეიშვილი. კვლავ საღარეიშვილი გამოვიდა ამ დუელში გამარჯვებული. შალამბერიძე, კაკუშაძე, წულაია მიიღო წულაიამ ბურთი. ალბათ დროულად უნდა დაუბრუნოს ახ კაკუშაძეს. დიახ, ჩააწვის კაკუშაძე საჯარიმოში, ჩააწოდა, მაგრამ არ აეჭრა უნდა მას ბურთი ფეხიდან და დატოვა ბურთმა მოედნის პარკლები. ისე რომ აი ხედავთ გულშემატკივრობენ მარტვილის გულშემატკივრებით ჩამოსული არიან. დღევანდელ შეხვედრაზე ესენი გულხმოვანად გულშემატკივრებენ თავიან გუნდს. შემოიტანეს სტუმრებმა ბურთი თამაში. საღრიშვილი სტილობს გაცდეს იქ. სტილობდა იქ გაცდენოდა ფიფიას, თუმცა ვერ მოახერხა. საბოლოოდ იძულებული გახდნენ მასპინძლები ბურთი აუზზე მოეგერიებინათ.
გეგია ჩხეტიანმა კარგად დაუგდო იქ ნანგულეს დარტყმა კარში და საბოლოოდ მეკარემ ვერ შეძლო ამ ბურთის დამორჩილება და მისგან ბურთი კუთხურზე გავიდა ცუდად აისხლეთ ეხლა მოედნის საფარმა ბურთი და ჯოხაძემ ვერ შეძლო ამ ბურთის დაუფლება საღრიშვილი ემზადება ახლა რიგით მეორე კუთხურის შესასრულებლად მასპინძელთა კართან როგორც ისიც მერანის შესრულებით ყველა სტანდარტული მდგომარეობა ძალზე სახიფათოა რადგან მისი ცენტრალური მცველები თავისუფლად ძალიან კარგად თამაშობენ ხარაბაძე ჩააწოდა ჩარაბაძემ საჯარიმოში ამოიტანეს მცველებმა შალამბერიძე ჩააგდო კვლავ ამოიტანეს მასპინძლებმა ბურთი როგორც ხედავს პირველი წუთები მთლიანად მერანის სათამაშო და ტერიტორიული უპირატესობით მიმდინარეობს ისინი პირველი წუთებში ფლობენ უპირატესობას თუმცა სერიულ სახიფათო მომენტებამდე ჯერ საქმე არ მისულა ვერ შეძლო იქ ბურთის შეჩერება და საბოლოოდ მათთან კილაშვილთან ორთაბრძოლისას დაჯარიმდა ეხა გეგია გოგუაძე დგას იქ ბურთთან ახლოს არ აძლევს მასპინძელთა გუნდის ფეხბურთელს ბურთის გათამაშების საშუალებას გაბუნია ჩააწოდა გაბუნიამ საჯარიმოში ხარაბაძე მოუგო სახარო ორთაბრძოლა ჯამბოს მიიღო ჩხეტიანმა და კვლავ მასპინძლები ბურთით საღრიშვილი აართვეს საღრიშვილის ბურთი ხარაბაძე აგზავნა ხარაბაძე მეტოქის ნახევარზე ბურთი ნახოთ ვის მომელ დავდაჯარიმდა ჩხეტიანი ამ შემთხვევაში გაბუნიასთან ორთაბრძოლისას და ისევ საჯარიმო დარტყმის შესასრულებლად ემზადებიან ეხლა მასპინძლები მოედნის ცენტრთან ახლოს ოდნავ მარჯვენა მხრიდან გაბუნია რაჯერ ასე გაბუნია იმყოფება ბურთთან იგი ცდილობს საჯარიმო დარტყმის შესრულებას ალბათ ბიბილაშვილი მოიგებს მაგრამ ასეც მოხდა ბიბილაშვილი გამარჯვებული აღმოჩნდა ამ დუელში გოგუაძე საღარეიშვილი და აქ საღარეიშვილთან ორთაბრძოლისას დაჯარიმდნენ მასპინძელი ფეხბურთელები კერძოდ კი ეს გახლავთ დარსაველიძე და ეხლა ნელა არ იჩქარებენ ალბათ სტუმრები გაათამაშებენ ამ ბურთს და ხარაბაძე კარგად შენიშნა იქ პლანზე გეგია საღრიშვილი წამოეხმარა და დარჩენ ბურთით სტუმრები გადმოიტანა ცენტრში შალამბერიძემ გოგუაძე შენიშნა კარგად და კარგ გადაცემას აკეთებდა ეხლა მშვენიერ გადაცემას აკეთებდა ეხლა გოგუაძე დარჩა ბურთით თუმცა წამოეპარა მას ტყიბულიშვილი აართვა ბურთი და ეხლა მასპინძლებს ეძლეოდათ კარგი შანსი შეტევის წამოწყების თუმცა არ მისცეს სტუმრებმა ამის საშუალება და ბურთზე ფეხი ააცელა იქ ზამბოზაბომ საბოლოოდ წულაიამ ბიბილაშვილს დაუბრუნა კაკუშაძემდე აღარ მივიდა ბურთი მოიგერიეს მასპინძლებმა შალამბერიძე ხარაბაძე გაგზავნა წინ ხარაბაძე წულაიას მიმართულებით შალამბერიძე კარგად ითხოვს ეხა ბურთს გოგუაძე მიიღო გოგუაძემ ბურთი აქეთ გადმოიტანა მარჯვენა ფრთაზე კაკუშაძის მიმართულებით კვლავ გოგუაძე ჩააწოდა გოგუაძემ საჯარიმოში იგერიებენ მასპინძლები ჯუფი ტყიბულიშვილი წამოეპარა უკნიდან იქ მარტვილელი ფეხბურთელი თუმცა როგორც მატჩის არბიტრი მიანიშნებს აქ არანაირ წესების დარღვევას არ ქონია დარსავალიძის მიმართულებით ჩაწოდება საჯარიმოში ჩხეტიანი თუ გაბუნია და საბოლოოდ გაატარა გაბუნიამ კარგად ბურთი და აქ უკმაყოფილებას გამოხატავენ მასპინძელთა გუნდის გულშემატკივრები თუმცა როგორც მატჩის არბიტრმა გადაწყვიტა ამ შემთხვევაში არანაირ წესების დარღვევას არ ქონია ადგილი და მისცა გუნდებს თამაში გაგრძელების საშუალება ჯოხაძე ემზადება ეხა ბურთის თამაშის შემოსატანად გაათამაშა იქვე გაბუნიასთან პრესინგს მიმართეს სტუმრებმა შალამბერიძემ გადმოიტანა აქეთ კაკუშაძის მიმართულებით შეძლო კაკუშაძემ ბურთის დაუფლება ალბათ თუმცა დაუსრიალდა იქ ფეხი დიახ წვიმა დაიწყო და მინდვრის საფარი დასრულდა რის გამოც უკვე ფეხი უსრიალებთ ორთავე გუნდის ფეხბურთელებს
კარგად ითამაშა ეხმოედნის ცენტრში, ეხა შესანიშნავად ითამაშა გეგიამ, შეძლო ამ ბურთის ამოტანა, ჩხეტიანი, საღარიშვილი, მარცხენა ფრთაზე საღრიშვილი ჩართო შეტევაში, მიემართება გაბრიელ საღრიშვილი ბურთისაკენ, გაბუნიამ შეძლო. გაბუნიამ კარგად ჩაუკეტა ეხლა მას სივრცე, არ მისცეს წინხლის საშუალება და საბოლოოდ საღრიშვილი იძულებული გახდა დაჯარიმებული იყო მასთან ორთაბრძოლისას. იგი შეგახსენებთ, რომ ეროვნული ლიგა 3-ის პარალელურად მიმდინარეობს, როგორც ეროვნული ლიგა 1-ის, ასევე ეროვნული ლიგა 2-ის გათამაშებაც ჩატარდა ამ გათამაშების კიდევ თითო ტურის მატჩები და შეგახსენებთ თუ რა მდგომარეობაა, როგორც ეროვნული ლიგა 1, ასევე ეროვნული ლიგა 2-ში რა მდგომარეობა და თუ როგორ დასრულდა ბოლო ტურის შეხვედრები. აქ სტუმრები დაჯარიმდნენ და საჯარიმო დარტყმის შესასრულებლად ემზადებიან ახლა მასპინძელი ფეხბურთელები. ლიგა 1-ში მე-7 ტური გაიხსნა ჩიხურასა და ლოკომოტივის შეხვედრით. საჩხერის ჩიხურა მანგარიში 1-0 გოლს დაამარცხა თბილისის ლოკომოტივი. შემდეგ მშვენიერი თამაში ვიხილეთ ბოლნისში ადგილობრივი სიონისა და დინამო ბათუმის შესრულებით, სადაც გუნდები თითქმის გატანილი გოლების სილამაზით ხრივ გატანილი გოლების მიზად იჯიბრებოდნენ ერთმანეთს და საბოლოოდ მატჩი ბათუმელთა გამარჯვებით დასრულდა ანგარიშით 4-2 სტუმრად შეძლეს ბათუმელმა ფეხბურთელებმა გამარჯვება, ჩააწოდეს მასპინძლებმა ბურთის საჯარიმოში და ბოლო საბოლოოდ აუტში მოიგერიეს ახლა მასპინძლებმა ბურთი. შემდეგ მატჩი თბილისის დინამო ჩემპიონატის აუტსაიდერი რუსთავი დაამარცხა ანგარიშით 3-1. გორის დილაში დამარცხდა ქუთაისის ტორპედოსთან შეხვედრაში 0-2. ამ შეხვედრაში თავი დუბლით გამოიჩინა ტორპედოელთა ბრაზილიელმა ლეგიონერმა ლუკამ, რომელმაც ჯერ პირველი ულამაზესი შესრულებით გაიტანა გოლი, შემდეგ კი 11 მეტრიანი დარტყმით, აი კარგი შანსი ჰქონდათ ახლა აქ სტუმრებს. იქ ხელის თამაშზე მიანიშნებდა გოგოაზე, თუმცა როგორც აღმოჩნდა, ამ შემთხვევაში ხელით თამაშს არ ქონია ადგილი და მისცა სწორედ თამაშის გაგრძელების საშუალება აღშნევნიკაშვილმა გუნდებს. დედაქალაქურ დერბი კი დაასრულა მე-7 ტური, ვიჯორჯიაში დამარცხდა საქართველოს მოქმედ ჩემპიონთან საბურთალოსთან 0-3. ამჟამად საწვრილო მდგომარეობა ეროვნული ლიგა 1-ში ასეთი გახლავთ. საწვრილო წყლის სათავეში 18 ქულით 6 მოგებით და 1 მარცხით პირველ ადგილზე თბილისის საბურთალო იმყოფება, მეორე ადგილზე თბილისის დინამო გახლავთ 13 ქულით, ასევე 13 ქულით მესამე ადგილზე გახლავთ ტორპედო, მეოთხეზე კი ბათუმის დინამო. მეხუთე ადგილზე იმყოფება საჩხერის ჩიხურა, მეექვსე ადგილზე კაიფს ვიჯორჯია თბილისის, მე-7 ადგილზეა ბოლნისის სიონი, მე-8-ზე თბილისის ლოკომოტივი, მე-9-ზე გორის დილა და სატურნო წყლის ფსკერზე იმყოფება რუსთაველთა გუნდი. აქ ამასობაში მატჩი მოედნის ცენტრში მიმდინარეობს. ბურთით ამჟამად მასპინძლები არიან დარსაველიძე, მარჯვენა ფრთიდან უტევს ახლა მეშახტე და არ მისცა წინხლის საშუალება იქ გელაშვილს. საბოლოოდ კარიდან დარტყმით შემოიტანს ბურთ თამაში. ნონუსი ეროვნული ლიგა 2-ში გაიმართა მე-6 ტურის შეხვედრები, სადაც თელავმაში დაამარცხა გაგრა 3-1, ცხინვალმა ზლია ზუგდით ანგარიშით 3-0. ამ შეხვედრაშიც ასევე დუბლით გამოირჩა სიჭინავა, რომელმაც 2 ულამაზესი ჯარიმა შეასრულა და ლომის წილი დაიდო საკუთარი გუნდის გამარჯვებაში. შევარდენი მერანი ფრედ 0-0 დასრულდა, თუმცა ამ შეხვედრაში პირველი ტაიმის ბოლო წუთებზე მცირეოდენ ინციდენტს ჰქონდა ადგილიდან და ორივე გუნდის თითო ფეხბურთელი იქნა მოედნიდან გაძევებული. სამტრედია ფოთის კოლხეთი 1913 დაამარცხა 2-1, ხოლო გურიამ კი შაქურა დაამარცხა 2-0. სატურნო წყლში ასეთი მდგომარეობა. პირველ ადგილზე იმყოფება სამტრედია 14 ქულით, 13 ქულა აქვს თბილისის მერანს, 12 ქულა კახეთი, თელავის კახეთს. აქ უხეჟედი თამაშის ახლა სტუმარიკა ბიბილაშვილი დროულად გადმოვიდა დაზღვევაზე. მშვენივრად თამაშობს იქ მარცხენა ფრთაზე დარსაველიძე ჩააწოდა საჯარიმოში და ზამბო სტილობდა აქ ბურთის თავური დარტყმით კარში გადაგზავნოს, მაგრამ არ გამოვიდა. მე-4 საფეხურზე იმყოფება ცხინვალი, მე-5-ზე შუქურა, მე-6-ზე თბილისში შევარდენი, მე-7-ზე გაგრა, მე-8-ზე გურია, მე-9-ზე კოლხეთი ფოთი 1913 და მე-10 ადგილზე ბოლო ადგილს სატურნო წყილში კი იგავებს ზუგდიდი. ამასობაში ჩვენ შეხვედრაში მიიწურა შეხვედრის დაწყებიდან 18 წუთი. ბურთით სტუმრები არიან გოგუაძე. იღებს თორა საღრიშვილი ამ ბურთს, საღრიშვილმა ვერ შეძლო ბურთის დამორჩილება.
ფიფია ბიბილაშვილი შალამბერიძე ჩხეტიანი კარგად მიიღო ჩხეტიანმა ბურთი ალბათ იქვე უნდა დავა და ის აქ გაგრძელების უფლება არბიტრმა გოგუაძე ეხლა როგორც ხედავთ ხშირია უზუსტობები ორთოვე გუნდის ფეხბურთელებიდან რასაც პირველ რიგში ხელს მინდვრის საფარი უშლით ფეხბურთელებს კარგად ითამაშა ხარაბაძემ შალამბერიძე წულაია საღრიშვილი ცდილობს საღრიშვილი ეგ ჩამოიცილოს მეტოქე ერთი მეტოქის ჩამოცილება კი მოახერხა მაგრამ წამოეხმარა მას თანაგუნდელი აართვეს ბოლოს მეშახტეს ფეხბურთელებმა გუნდი ერანს კაგუშაძე ჩხეტიანი და კარგი საჯარიმოს დარტყმის საშუალება მოიპოვეს ეხლა მარტვილის მერანის ფეხბურთელებმა დაჯარიმდნენ ჩხეტიანთან ორთაბრძოლისას მასპინძელი ფეხბურთელები და მორიგი საჯარიმო დარტყმის შესაძლებლად ემზადებიან ეხლა ემზადებიან ეხლა მერანის ფეხბურთელები საჯარიმო დარტყმის შესაძლებლად გოგუაძე და საღრიშვილი ისინი იმყოფებიან ბურთთან ორივე კარგად ასრულებს სტანდარტულ სიტუაციებს ნახოთ რომელი მათგანი შეასრულებს ამ შემთხვევაში და აი გოგუაძე ემზადება რაიმე ტაქტიკური ჩანაფიქრია ამ ფეხბურთელებისგან თუ მართლა გოგუაძე ასრულებს საჯარიმო დარტყმას ნახავთ გამორბენი გოგუაძის დაარტყა საღრიშვილმა იქ ბურთი ცოცხალ კედელს ხდება დაბრუნდა მოედანს და საბოლოოდ ბურთმა დატოვა აუტში გავიდა დატოვა მოენის ფრილები საღრიშვილმა დაუბრუნა იქ ბურთი კაკუშაძეს წულაია არა ჩხეტიანის მიმართულებით გაკეთა გადაცემა ჩხეტიანმა შეძლო ბურთის მიღება ჩააგდო საჯარიმოში დროულად დატოვა კარი ჯოხაძემ და იოლად შეძლო ამ ბურთის დაუფლება ჯოხაძე შეიძლება ახლა ბურთის თამაშის შემოტანას დაჯარიმდნენ ახლა წულაიასთან ორთაბრძოლისას ჯუფმა იუხეშა ახლა ამ შემთხვევაში მოენის ცენტრში წულაია ითხოვს საიქიმო ბრიგადის დახმარებას მეგი შეგახსენებთ რომ დღევანდელი მატჩის მიმდინარე შეხვედრებში ანგარიში ჩვენი მატჩის გავსად არ გახსნილა იქაც ყველგან 0-0-ია როგორც იცით ეროვნულ ლიგას სამში ამჟამად მე-7 ტურის შეხვედრები იმართება მეტი შეგახსენებთ თუ როგორ მოვიდნენ ეს გუნდები მე-7 ტურამდე მარტვილის მერანის მოპოვებანათამაშების შეხვედრების ანგარიშები ალბათ გახსოვთ, მაგრამ მე მაინც შეგახსენებთ, მერანმა დაამარცხა შენ ბურჯომი, შემდეგ სტუმრად ფრედი თამაშა წყალტუბოში 0-0, შემდეგ ძლია გოლს 1-0-ში, შემდეგ 5-1 დაამარცხა საბურთალო 2-ში, შემდეგ იმარჯვა ხობში კოლხეთთან ანგარიშით 1-0 და ამის შემდეგ ნულოვანი ფრედი თამაშა შინ დუშეთის არაგვთან. აქ უტევენ სტუმრები ჩაწოდება საჯარიმოში ჩხეტიანის დარტყმა და გაიქს ანგარიში დღევანდელ შეხვედრაში მშვენიერი გოლი გაიტანა ეხა ჩხეტიანმა დაწინაურდა მარტვილის მერანი 23 წუთზე აუღებელი დაურთხა ეხა ჩხეტიანმა მასპინძელთან მეკარეს და გაიხსნა დღევანდელ შეხვედრაში ანგარიში დაწინაურდა მერანი კილოცავთ გატანილ გოლს ძირფასო გულშემატკივრება მშვენიერი გოლი გაიტანეს ეხა სტუმრებმა მე კი გავაგზავნებ თხრობას ჩემი მატჩების შესახებ დუშეთის არაგმა პირველ შეხვედრაში არაგმა მეშახტე დაამარცხა 2-1 შემდეგ გორი მეშახტე 1-3 დასრულდა ამის შემდეგ გამოტოვა მატჩი მეშახტე უამინდოვის გამოში ჩხატაურის ბახმაროსთან
ქედაში ბერხლებთან ბერხლებსა და მეშახტეს შორის 2-2 დასრულდა, მეშახტე ბორჯომი 0-1 დასრულდა, ხოლო სამგურალმა ამის შემდეგ კი ტყიბულის მეშახტე 1-0 დაასრულა. დაამარცხა. ამის გარდა გაიმართა ერთი შეხვედრა კიდევ დავით ყიფიანის თასის გათამაშებაზე. მეორე ეტაპის მატჩი, სადაც ერთმანეთს სწორედ ეს გუნდები დაუპირისპირდნენ. მარტვილში ანგარიში 1-0 მარტვილის მერანმა დაამარცხა ტყიბულის მეშახტე. აქ როგორც ხედავთ, მიმდინარეობს უკვე შეხვედრის პირველი ნახევრის 24 წუთი და სულ რაღაც წამების წინ შეხვედრაში მერანი დაწინაურდა ულამაზესი გოლით სტუმრები ჩხეტიანმა დააწინაურა და ეხა საკუთარი ნახევრიდან საჯარიმოს დასაწყმელად სწორედ სტუმრები ემზადებიან. ბიბილაშვილი საღრიშვილმა მიიღო კარგად ბურთი, ჩხეტიანს დაუგორა იქვე, თუმცა არ გამოვიდა გადაცემა. ასპინძლებლის შეტევა იწყება და ჯამბოსთან უხეშად ითამაშა იქ, სამბოზამბოსთან უხეშად ითამაშა იქ ხარაბაძემ. ნამდვილად რომ ტაქტიკური შვენიერი ფული აიღო ხა ხარაბაძემ ამ შემთხვევაში მოედნის ცენტრში გაათამაშეს ასპინძლებმა ბურთი ფიფია. ის ემზადება ხა ამ საჯარიმო დარტყმის შესასრულებლად. დაუგდოს ტყიბულიშვილის ბურთი, თუმცა კარგად ითამაშა ხარაბაძემ, ამოიტანა გაბუნია, მარჯვენა ფრთიდან უთევს მეშახტე. ჩაწოდება საჯარიმოში გამოდის ნონოსი კარიდან, კარგად ეუფლება ბურთს და იწყებენ მორიგის შეტევის ორგანიზება. შალამბერიძემ კარგად შენიშნა წულაია, აქ ჩხეტიანი ითხოვს კარგად ბურთს, ჩხეტიანი უთევს მარჯვენა ფრთიდან. ჩაწოდება ალბათ დროული საჯარიმოში ჩააწოდა შენივრად შენიშნა საჯარიმოში საღრიშვილი არ მივიდა საღრიშვილამდე ბურთმა საღარიშვილი ცდილობდა ერთი შეხებით ეხა ბურთის კარში გადაგზავნოს, მაგრამ არ გამოვიდა ზუსტი ეს დარტყმა, თუმცა კარში რომ წასულიყო მეტად სახიფათო ხასიათი იქნებოდა ამ დარტყმას. ჯოხაძე შემოიტანს ბურთს თამაში. ჯოხაძე იქ ჯეფით ხოვდა გადაცემის მიწოდებას, თუმცა არა ცენტრში დარტყმა გადაწყვიტა ჯოხაძემ. შალამბერიძე კარგად თამაშობს. შალამბერიძე მოედნის ცენტრში შეინარჩუნა ბურთი საღარიშვილი და უხეშად თამაშობენ. ეხა საღარიშვილი წინააღმდეგ ეს უღრელიძე იყო ამ შემთხვევაში და კიდევ ერთი საჯარიმო დარტყმის შესასრულებლად ემზადებიან. ახლა სტუმრები მარტვილის მერანის ფეხბურთელები, ბიბილაშვილი მოედნის ცენტრიდან ჩააწოდებს ბურთს საჯარიმოში. ბიბილაშვილი ჩააწოდა ბიბილაშვილმა ჩხეტიანის მიმართულებით, მიიღო წულაიან ბურთი. აქ წესის დარღვევას ნამდვილად არ ქონია ადგილი. და ბურთით ტყიბულელი ფეხბურთელები არიან. იგერიებს წინ გაბუნია. ხარაბაძემია ითამაშა მშვენივრად, არცალა თავიდან იქ სამბოზამბოს ბურთი, წულაია გოგუაძე ითხოვს გადაცემას. აქეთ მარჯვენა ფრთიდან კაკუშაძე ჩართო, კაკუშაძე საიჭრა ბურთი ფეხიდან და ისე დატოვა მოედნის ფარგლები. ასმინძლები აუტიდან შემოიტანეს ბურთს თამაში, ჯუფი დაუფარა ჯუფს გოგუაძემ, კვლავ ბურთით დარჩა ჯუფი. გაათამაშეს ბურთი უღრელიძე, გაბუნია. უღრელიძე. ჯუფი. გაექცა ჯუფს ბურთი, მშვენივრად ითამაშა აქ წულაიამ. ჩუბინიზემ დაუტოვა იქვე ბურთი ფიფიას. ჯუფი წამოეპარა ჯობს ჩხეტიანი უკნიდან და ალბათ ჩხეტიანი ფრთხილად უნდა იყოს ასეთ შემთხვევაში. უკნიდან ვარდაში ცდილობდა ეს ბურთის ართმევას და ბოჭორიშვილი ემზადება საჯარიმო დარტყმის შესასრულებლად.
შეიცვალა ანგარიში ჩვენი მატჩის პარალელურად მიმდინარე ერთ შეხვედრაში. ქედაში ბეთლემი დაწინაურდა ბორჯომთან შეხვედრაში 1-0. დიახ, ორ შეხვედრაში არის ანგარიში გახსნილი ჩვენ შეხვედრასა და ქედაში დანარჩენ შეხვედრებში კი ყველგან ფლე 0-0 გახლავთ. აი აქ დააგვიანა ბურთზე წასვლა ახლა მარტვილებმა ფეხბურთელმა, თუმცა ბოლომდე კარგად ითამაშა და ამ შემთხვევაში ახლა ყვითელი ბარათით აიშჩება ახლა მასპინძელი ფეხბურთელი. უკმაყოფილების გამოხატვისათვის ეს გახლავთ. არა, უკელაშვილს არ აძლევს გაფრთხილებას. ამ შემთხვევაში დარსაველიძე დაისაჯა გაფრთხილებით. გეგია დამტრეული ამ შემთხვევაში. სამედიცინო დახმარებას აღმოუჩენენ ახლა მე კი შეგახსენებთ რომ ეროვნულ ლიგას 3-ში თუ რა მდგომარეობაა ბომბარდითა დავაში 3-3 გატანილი გორდი ერთბაშად 5 ფეხბურთელს ჰქონდა აქამდე. წინა შეხვედრაში საბურთალოსთან გასვლით შეხვედრაში ჰეტრიკი შეასრულა გიგა ამბროლაძემ ხობის კოლხეთიდან და 3 გოლი მიითვალა ერთ შეხვედრაში. საკუთარ ანგარიში ასევე 3-3 გატანილი გოლი აქვს გიორგი კახიანს ბეთლემიდან და გიორგი ტყეშელაშვილს ორივე ქედის ბეთლემიდან და 3-3 გატანილი გოლი აქვს ასევე გიორგი გულიაშვილს და ბექა ხარაიშვილს საბურთალო 2-დან თბილისის საბურთალო 2-დან და უკვე მესამე გოლი მიითვალა საკუთარ ანგარიშზე დღევანდელ შეხვედრაში და ბომბარდირთა დავას წამოეწია გაგა ჩხეტიანი. გაგა ჩხეტიანი წამოეწია ბომბარდირთა დავას კიდევ 2 გატანილი გოლით, ასევე ხობის კოლხეთის რიგებში 2 გატანილი გოლით 2 ფეხბურთელი გახლავთ. 2 ბურთი აქვს თავის საკუთარ ანგარიშზე მითვლილი ნიკა შალამბერიძესა და პაკარ ლაღაძეს. საკუთარი გუნდის ბომბარდირობა კი როგორც მოგახსენეთ დღევანდელ შეხვედრაში გატანილი გოლით იტვირთა გაგა ჩხეტიანმა. აი სწორედ ჩხეტიანი იბრძოდა ახლა ბურთისათვის. ჯუფი სამბო მიიღო ბურთი დაუგურა იქ თანაგუნდელს და თამაშგარე მდგომარეობაში აღმოჩნდა დარსაველიძე. ნონოსი მაჩი მიმდინარეობს შეხვედრის 32 წუთი, როგორც იცით, ანგარიშია 1-0 მარტვილის მერანის სასარგებლოდ. ეს ერთადერთი გატანილი გოლი გაგა ჩხეტიანის ანგარიშზეა. მასპინძლები საკუთარ ნახევარზე ფიფია დაუბრუნა მეკარეს. ჩხეტიანი საღრიშვილი აბძვის იქ კარგად კელაშვილს გაუგდო დარსაველიძემ დაუგორა ცქიფურიშვილს. ჩამოუსრო იქ კარგად ჩალამბერიძემ. კვლავ მასპინძლები ბურთით უღრელიძე დაკარგა უღრელიძემ ბურთი. საღრიშვილის არადა კარგი იყო გოგუაძეს ეს გადაცემა მოედის სიღრმისაკენ გაეკეთებინა. მასპინძლები საღრიშვილი ჩხეტიანი გოგუაძე კარიერა გააკეთა გოგუაძემ. ეხლა წოლა ეს მიმართულებით კარგი გადაცემა არა და დიდული საფარმა შეუშალა ამაში ხელი. მასპინძელთა შეტევა და კარგად ითამაშა, მშენივრად ითამაშა ეხლა ეგ. გეგიამ თავით კარგად დაუგდო ბურთი ნონოს. ალბათ ნელ-ნელა უნდა დაამშვიდონ ეხლა სტუმრებმა თამაში, ვინაიდან თამაში მთლიანად მათი სათამაშო და ტერიტორიული უპირატესობით და კარნახით მიმდინარეობს. ვერ დაიმორჩილა ეგ საღრიშვილმა ბურთი.
მასპინძლები იწყებენ შეტევას გელაშვილი ჯუფი ზამბო თამაშგარე მდგომარეობაში იმყოფებოდა ამ შემთხვევაში და კიდევ ერთი თამაშგარე მდგომარეობა დაფიქსირდა ახლა თავისუფალი დარტყმის შესასრულებლად ემზადება ნონოსი აქეთ კაკუშაძე ითხოვს ბურთს მაგრამ ალბათ ნონოსი წინ გაგზავნის ბურთს ჩხეტიანი ვერ შეძლო ჩხეტიანმა ბურთის მიღება თუმცა განმეორებით იქ რამოდენიმე არაზუსტი მოძრაობა ორთავე ფიგურის ფეხბურთელებიდან ხარაბაძე შეეცდა ხარაბაძე დარსაველიძე სტილობს საჯარიმოში შესვლას და 11 მეტრიანი დარტყმა დაინიშნა ახლა თუმცა როგორც გვერდით იმ საჯი მიანიშნებს თამაშგარე მდგომარეობა იყო ამ შემთხვევაში თამაშგარია წია გვერდით ამ საჯმა მაგრამ ეს რა თქმა უნდა შეხვედრის არბიტრს მანამდე სანამ გვერდით იმ საჯისკენ არ გაიხედავდა გადაწყვეტილება არ უნდა მიეღო თამაშგარე მდგომარეობა დაფიქსირდა ამ შემთხვევაში პენალტი არ არის დანიშნული აშკარად პენალტს როგორც აღმოჩნდა წესის დარღვევას საჯარიმოს გარეთ ჰქონდა ადგილი და ამ შემთხვევაში გვერდით არბიტრმა დაინახა რომ წესის დარღვევას საჯარიმოს გარეთ ჰქონდა ადგილი და აი სწორედ ამიტომ 11 მეტრიანი არ დაინიშნა ამ შემთხვევაში თუმცა როგორც ვერაფრით ვერ გავიგე თუ რა გადაწყვეტილება მიიღო ახლა შეხვედრის არბიტრმა ახლავე მოგახსენებთ და როგორც აღმოჩნდა 11 მეტრიანი დარტყმის გადაწყვეტილება მიიღო ამ შემთხვევაში ნონიკაშვილმა თუმცა მანამდე თუ გავითვალისწინებთ გვერდით იმ საჯის რეაქციას აშკარად ჩანდა რომ ამ შემთხვევაში 11 მეტრიანი არ უნდა დანიშნულიყო პატივცემულო 11 მეტრიანი დარტყმის შესასრულებლად ემზადებიან ახლა მასპინძელი ფეხბურთელები სკიფურიშვილი შეუთანხმებელი მოქმედებას ჰქონდა ახლა აშკარად საჯების მხრიდან ამ შემთხვევაში და ნახოთ ვინ გამოვა ამ დუელში გამარჯვებული სკიფურიშვილი თუ ნონოსი გამორბენის სკიფურიშვილი და ნონოსის შენიერი რეაქცია პატივცემულო გულშემატკივრებო რომ იტყვიან სამართალმა პული ჭამაო ამ შემთხვევაში შენივრად ითამაშა აქ სტუმართა გოლკიპერმა ანდრეი ნონოსმა შეეძლო ამ 11 მეტრიანი დარტყმის მოგერიება და სკიფურიშვილს აჯობა ამ შემთხვევაში ნონოსმა ეხლა კუთხურიდან ემზადებიან მასპინძლებმა ბურთის შემოსვლას გაათამაშეს იქვე მასპინძლებმა ბურთი და ალბათ წინ არის მოგერიება საჭირო მოიგერიეს მასპინძლებმა კარგად მიდის ის ჩხეტიანი ბურთზე გამოდის მეკარე კარიდან ჩაუჭრეს ახლა სტუმრებმა შალამბერიძემ ვერ შეძლო ამ ბურთის დამორჩილებმა თუმცა იარფშვენიერი შანსი ჰქონდათ ახლა ამ შემთხვევაში მასპინძლებს ანგარიშის გათანაბრების თუმცა სკიფურიშვილის 11 მეტრიანი დარტყმას კარგად მოუძებნა საკუთარი გასაღები ნონოსმა შეძლო ამ 11 მეტრიანის მოგერიება აქ მასპინძლები ათამაშებენ საკურთან საჯარიმოში ბურთს ჯუფი ზამბო კარგად ითამაშა ახლა ამ შემთხვევაში ხარაბაძემ ბიბილაშვილი კვლავ მასპინძლები გადადიან შეტევაზე ჩუბინიძე და კიდევ ერთი წესების დარღვევა ახლა აქ სტუმართა მხრიდან წულაია დაჯარიმდა ამ შემთხვევაში და საჯარიმო დარტყმის შეასრულებენ ახლა
ტყიბულიშვილი ემზადება, როგორც იცით, მან შეხვედრის 35 წუთზე ვერ შეძლო ამ შემთხვევაში 11 მეტრიანის გამოყენება, თუმცა ამჯერად იგი საჯარიმო დარტყმის შესასრულებლად ემზადება. სამკაციანი ცოცხალი კედელი აღმართა მერანმა. ტყიბულიშვილი ჩააწოდა, გამოდის კარგად ნონოსი, იგერიებს სამბურთს. ალბათ კიდევ ერთხელ დაარტყამენ მასპინძლები, კი არ დაარტყმა, თუმცა კარგად ითამაშა იქ შალამბერიძემ. საღრიშვილი დარჩა მეკარესთან პირისპირ და უხეშად თამაშს არტყმა საღრიშვილის და კარგად ითამაშა იქ ჯოხაძემ, შეძლო, თუმცა ოდნავ ხელით იჭერდა იქ მასპინძელთა მცველი საღრიშვილს, თუმცა და კუთხურის მოპოვების საშუალება მოიპოვეს ახლა სტუმრებმა. საღრიშვილი ემზადება ახლა ამ სტანდარტული მდგომარეობის შესასრულებლად. საღრიშვილი ნახოთ როგორ შეასრულებენ ამ სტანდარტულ სიტუაციას სტუმრები. ბიბილაშვილი ბრძვის სპორტისათვის გოგუაძე ჩააწოდა საჯარიმოში, კვლავ ბიბილაშვილი დარტყმა და ადგილზე დახვდა ამბურთს ჯოხაძე. არაზუსტად ითამაშა ეგ მასპინძელთა მეკარემ შალამბერიძე, გოგუაძე ჩააწოდა საჯარიმოში და არ მოუვიდა ეს ჩაწოდება კარგად და ისე დატოვა ბურთმა მოედნის ფარლები. დიახ, მიმდინარეობს შეხვედრის პირველი ნახევრის მე-40 წუთი, ანგარიში 1-0 გახდა სტუმართა სასარგებლოდ, თუმცა შეგახსენებთ, რომ სულ რაღაც 5 წუთის წინ მასპინძლებმა ვერ შეძლეს 11 მეტრიანი დარტყმის გამოყენება. ამ შემთხვევაში გამარჯვებული დუელში გამარჯვებული გახდათ სტუმართა კიპერი ანდრეი ნონოსი. შემოიტანეს სტუმრებმა ბურთი თამაში წულაია კაკუშაძე, შალამბერიძე აეჭრა იქ ჯუბს ბურთი ფეხიდან და მასპინძელთა შეტევა წინ გადაცემა. ნახოთ, ალბათ ნონოსი უნდა გამოვიდეს, ახლა უპრობლემოდ გარდან გამოდის, უპრობლემოდ ეუფლება ბურთს. შემოიტანა ბურთი თამაში, ნონოსმა იქვე დაუგორა ბიბილაშვილს. ბიბილაშვილი წინ ჩხეტიანის მიმართულებით. ჩხეტიანმა წააგო ამ შემთხვევაში სახაერო ორთაძულა, ფიფია მიმარჯვა. ზამბო მოიგერიოს კარგად ეხა სტუმრებმა შეტევა. ჩუბინიძე არანაირ წესების დარღვევას არ ქონია ადგილი, კარგად ითამაშა წულაია ჩხეტიანი, შალამბერიძე კარგად შენიშნა გოგუაძე უტევს ეხა მარცხენა ფრთიდან. გოგუაძე თუ ფიფია, გოგუაძე შედის საჯარიმოში, ჩააწოდა საჯარიმოში, თუმცა ჩაწოდება სუსტი გამოვიდა, კარგად ჩაიტანა გოგუაძემ ბურთი. ჯოხაძე ხარაბაძემ ითამაშა მშვენიერი კარგად, არ მისცა იქ ზამბუზამბოს ბურთის მიღების საშუალება. კარგად გაითამაშეს მერანის ფეხბურთელებმა მარცხენა ფრთაზე კომბინაცია. ჩააწოდა საჯარიმოში, ახლა იქ გოგუაძე ცდილობდა ჩხეტიანის გარღვევაზე გაყვანას, თუმცა მშვენიერ თამაშს ვადევნებთ პირველ ნახევარში. გატანილი გოლის შემდეგ სტუმრები მასპინძლებით გადმოდიან შეტევაზე, ორხრივ შეტევებში მიმდინარეობს შეხვედრა, ბურთი ფაქტიურად მოედნის ცენტრში აღარ ჩერდება, თუმცა შეგახსენებთ, რომ ანგარიში სტუმართა სასარგებლო და გატანილი გოლის ავტორი გახლავთ გაგა ჩხეტიანი, რომელმაც ულამაზესი დარტყმით შეძლო დღევანდელ მატჩის სტუმრების დაწინაურება. შალამბერიძე კაკუშაძე ჩააწოდებს საჯარიმოში, ჩააწოდა კაკუშაძე, ამოიტანეს სპონსორ ცენტრალურ მცველებმა, კვლავ კაკუშაძე ჩააბრუნა საჯარიმოს სინახათთან და იქ ჩუბინიძე ტყიბულიშვილი აართვეს ტყიბულიშვილის ბურთი, ბიბილაშვილი გასკერის ვის გადააწოდეს, კარგად შენიშნა აქ მარცხენა ფრთაზე წულაია, თუმცა წულაია ალბათ ვერ შეძლებს დუელის მოგებას ფიფიასთან. ფიფია ათამაშა ჯუფი საკუთარ ნახევარზე ათამაშებენ ბურთს მასპინძლები, ჯუფი აქეთ კარგად შენიშნა ჩუბინიძე
და ხარაბაძე კვლავ მოწოდების სიმაღლეზეა ამ შემთხვევაში იგერიებს ბურთს ფიფია იბრძვის მასთან წულაია კარგად გამოიტანა ახლა ფიფიამ ბურთი გაათამაშა იქ ცენტრში თანაგუნდელთან ბიბილაშვილი თამაშობს კარგად იგერიებს ბურთს ჩუბინიძე ზამბო და ზამბოსთან უხეშად თამაშობს იქ ნიკა შალამბერიძე დაჯარიმდა შალამბერიძე ამ შემთხვევაში და მას მიზლები ყვითელი ვარდით ჩვენებას ითხოვენ ახლა არბიტრისაგან თუმცა ნიკაშვილი მიუთითებს რომ მხოლოდ საჯარიმო დარტყმით შემოიფარგლონ ამ შემთხვევაში ტყიბულიშვილი აქ ერთ-ერთი მერანელი ფეხბურთელი ექიმების დახმარებას ითხოვს თუ არ ვწდები ეს წულაია დიახ დათა წულაიას ფეხი ეთქინა ალბათ მისცემს ახლა შეხვედრის არბიტრი ამ საჯარიმო შესრულების უფლებას მასპინძელ ფეხბურთელებს და ამას მაშინ დაიწყება კიდევაც შეხვედრის პირველი ნახევრის ბოლო წუთი თუმცა რამოდენიმეჯერ შეჩერება ჰქონდა მატჩში შეჩერებას ჰქონდა ადგილი პირველ ნახევარში და ვნახოთ რამდენს დაამატებს ნონიკაშვილი პირველ ნახევარს ტყიბულიშვილი როგორც ხედავთ ყველა მერანის ყველა ფეხბურთელი ჩასულია საკუთარ საჯარიმოში ამოიტანეს იქ სტუმრებმა ბურთი და გაისმა კიდევაც პირველი ნახევრის დასრულების სასტვენი დასრულდა პირველი ნახევარი 1-0 ჩვენ შევისვენოთ 10-12 წუთი და განვაგრძელოთ შეხვედრა მაშასე განვაგრძელოთ მატჩის რეპორტაჟი მატჩისა რომელიც იმართება ტყიბულში ვახტანგ ბოჭორიშვილის სტადიონზე სადაც ეროვნული ლიგას 3-ის მეშვიდე ტურის მატჩი ადგილობრივი მეშახტე მარტვილის მერანს მასპინძლობს პირველი ნახევრის შემდეგ ანგარიში 1-0 სტუმარი ფეხბურთელების სასარგებლოდ ეს ერთადერთი გატანილი გოლი გაგა ჩხეტიანის ანგარიშია რომელმაც ულამაზესი დარტყმით გახსნა დღევანდელ შეხვედრაში ანგარიში თუმცა დღევანდელი შეხვედრის კულმინაცია შეიძლება ჩაითვალოს მატჩის 38 პირველი ნახევრის 38 წუთი როდესაც სტუმართა კარში დანიშნული იქნა 11 მეტრიანი დარტყმა და მასპინძელთა მეათე ნომერმა შალმა ტყიბულიშვილმა ვერ შეძლო ეჯობნა სტუმარი მეკარიცვინ ანდრეი ნონოსისთვის და ამ დუელში სწორედ ნონოსი გამოვიდა გამარჯვებული სწორედ ამის გამო რომ შეხვედრის პირველი ნახევრის შემდეგ ანგარიში 1-0 არის და ამ ანგარიში დამარცხებენ სტუმრები მეტოქეს ჩვენი შეხვედრის პარალელურად მიმდინარე შეხვედრებში ორ შეხვედრაში დუშეთის არაქსა და საბურთალოსა და პახმაროსა და სამგურალის მატჩის შეხვედრებში პირველი ნახევრის შემდეგ ანგარიშები არც ერთ ვერ გახსნილა ხობის კოლხეთი სენაკში ვინაიდან მის სტადიონთან შეხვედრის შემდეგ ორ თამაშიანი დისკვალიფიკაცია მისცეს სენაკში გორის გორს მასპინძლობს და ანგარიშით 1-0 ამარცხებს მეტაღეს ხოლო ფედის გეთლემი კი 1-0 ამარცხებს ბორჯომს მატჩის მეორე ნახევრის და საწყის წუთებში შესვენებაზე ცვლილება მოხდა მასპინძელთა რიგებში მე-14 ნომრით მოთამაშე მანუჩარ ჩუბინიძის ნაცვლად მეორე ნახევარში მე-7 ნომრით კივი ბრეგაძე ითამაშებს აქ სტუმართა მეკარე ნონოსი შემოიტანს ბურთს თამაში და მივყვეთ ახლა მატჩის მეორე ნახევრის მიმდინარეობს ნონოსი ჩააწოდა ცენტრში იბრძოლი და აქ მასპინძელთა მეორე ნომერმა კილაშვილმა ჩხეტიანთან ორთაბრძოლისას უმცირეოდენი ტრავმა მიიღო და სტუმრები მარტვილის მერანის ფეხბურთელები შემოიტანენ თამაში გაგია ჩხეტიანი ცდილობდა ბურთის მიღებას თუმცა გაბუნიამ არ მისცა მას ამის საშუალება გაგია საღიშვილი გოგუაძე და საბოლოოდ გაბუნიასგან დატოვა ბურთმა ბუენის ფარგლები გაგია ჩხეტიანი და გაბუნიასთან ორთაბრძოლისას დაჯარიმდა ჩხეტიანი დღევანდელ შეხვედრაში ერთადერთი გოლის ავტორი და საკუთარი საჯარიმოს მისადგომებიდან ოდნავ
მარჯვნივ მეშახტეს ფეხბურთელები შეასრულებენ საჯარიმო დარტყმას. დაუტოვეს იქ საკუთარ მეკარეს, გაათამაშეს ჯოხაძემ და გაბუნიამ ერთმანეთში. გაბუნია გზავნის წინ. ზამბო საღრიშვილი. კარგად შენიშნეს იქ წინ. ბიბილაშვილმა იბრძოლა კარგად. შედის ზამბო საჯარიმოში. ალბათ ჩაწოდება საჭირო. მარცხენა ფრთიდან უტევს ახლა მეშახტე. განიმუხტა ახლა სახიფათო მომენტი, კარგად ითამაშეს იქ საღარიშვილი და დაასწრო მას. ფიფიამ ბურთი აუძზე მოიგერია. მერანი გადაახტევს ახლა ბურთს, აუტიდან შემოიტანს თამაშს. ალბათ უკეთესი იყო ამ კონჩეტების უფრო სწრაფად ორგანიზება გაეკეთებინათ ახლა სტუმარ ფეხბურთელებს, მაგრამ არ გამოუვიდათ და საბოლოოდ მხოლოდ აუტს გამოჩნდნენ. აღნიშნული შემთხვევიდან. კაკუშაძე იმ მატჩის არბიტრი მიანიშნებს, რომ გულშემატკივრები მატჩის გვერდით ადვეც შეურაცხყოფას აყენებენ და ტრიბუნებზე ოდნავ წესრიგი იქნას დაცული. და საბოლოოდ დატოვა ბურთმა მოედნის ფარგლები. ჯოხაძე, გაბუნია, გოგუაძე ებრძვის გაბუნიას. დარსაველიძემ ქუსლით სადაერთ ასკიპურიშვილის მმართველობით გადაცემის გაკეთება, ბურთით სტუმრები დარჩნენ. წულაია, შალამბერიძე, ჩხეტიანი, მიიღო ჩხეტიანმა ბურთი დაუგდო. საღრიშვილი ჩაწოდება საჯარიმოში და თუმცა ბურთი შეჩერდება აქ როგორც აღმოჩნდა თამაშგარემ მდგომარეობაში იმყოფებოდა წულაია ამ შემთხვევაში ის არ უნდა შეხებოდა ბურთს ამის გამო თავისუფალი დარტყმით მეშახტეს ფეხბურთელებმა შემოიტანეს გაათამაშეს საკუთარ ჩხეტიანმა იბრძოლა იქ ბოლომდე თუმცა საბოლოოდ ბურთმა კვლავ ჩხეტიანი რამოდენიმეჯერ ასეთ შემთხვევაში შეეცვლნენ პირველ ნახევარში მასპინძელი ფეხბურთელები კვლავ საკუთარ ნახევარზე ათამაშებენ მისამეებთან ისინი ბურთს ჯუფი ამოიტანეს უღრელიძე და უღრელიძესთან უხეჟეთი თამაშა გოგუაძემ და კვლავ საჯარიმო დარტყმა კვლავ მასპინძელთან სასარგებლოდ წულაი არაძლევს მას სწრაფად ბურთის გათამაშების საშუალებას კიდევ ერთი შეცდომა მასპინძელთა მხრიდან წულაია ბიბილაშვილი მოგო ჯამბო მაგ დუელი მასპინძელთა შეტევა გელაშვილი ჩააწოდა გელაშვილმა საჯარიმოში გამოდის ნონოსი კარგად მშვიდად კარიდან და ეუფლება ამ ბურთს იქ ტრამვა მიიღო სტუმართა გუნდის თავმა ბიბილაშვილმა ზამბოსთან ორთაბრძოლისას და ალბათ ექიმების დახმარება იქნება ამ შემთხვევაში. საჭირო იმედია ყველაფერი მშვიდად იქნება და ყველაფერი ჩვენ დასაბედნიეროდ კარგად დასრულდება და ტრამვა სერიოზული არ იქნება. მერანი კი ჩემპიონატის მორიგ შეხვედრას გამართავს 24 აპრილს საერთოდ შემდეგი ტური მერვე ტური 3 დღეზე არის გაწელილი ეროვნულ ლიგას 3-ში 22-ში ერთმანეთის წინააღმდეგ ხობის კოლხეთი და დუშეთის არაგვი ითამაშებენ 23-ში გორი ბორჯომი სამგურალი ბეთლემი 24-ში მარტვილის მერანი უმასპინძლებს ჩოხატაურის ბახმაროს ხოლო 25-ში კი საბურთალო 2 დღევანდელი მატჩის მასპინძელს ტყიბულის მეშახტეს მიიღებს საერთოდ მერანს მორიგი მატჩის გამართვა ამ არა ჩემპიონატის არამედ საქართველოს დავით ყიფიანის თასის გათამაშების მე-16 ფინალში უწევს
16 აპრილს ჩვენი გუნდი სტუმრად თბილისში იბერია 2010-ის წინააღმდეგი თამაშობს. საერთოდ თასის მე-16 ფინალი დავით ყიფიანის თასის მე-16 ფინალში ძალიან ბევრი საინტერესო წყვილები შეიქმნა. მე გაგაცნობთ მათ თანმიმდევრობას და თუ როგორ გაიმართება ეს შეხვედრები 16-ში თბილისი შევარდენი უმასპინძლებს ბოლნისის სიონს. ეგრისი თბილისის დინამოს მიიღებს სენაკში სამტრედია დილა, გარეჯი ჭიათურა, იბერია 2010 როგორც გითხარით მარტვილის მერანს უმასპინძლებს, ლეგიონი თბილისის სიტი, ხოლო 20 საათზე 16 რიცხვში კი დაიწყება მატჩი საბურთალოსო და ბათუმის დინამოს შორის და მეთანხმებით მეტად საინტერესო შეხვედრას უნდა ველოდეთ. ვინადეს ეს გუნდები ეროვნული ლიგა პირველში ლიდერთა შორის იმყოფებიან. 17-ში უკვე ბათუმელთან ფარმკლუბი, ბათუმის დინამო 2 რუსთავს მიიღებს, ბორჯომი ქუთაისის ტორპედოს უმასპინძლებს, გაგრა შუქურა, თელავივი ჯორჯია, ზუგდიდი ცხინვალი, ქედის ბეთლემი ლანჩხუთის გურიას მიიღებს. აი სახიფათო შეტევა ეხლა მასპინძელთა მხრიდან დაარტყა ტყიბულიშვილმა, თუმცა ასეთი ბურთარტყმით ნონუსის კარის აღება ნამდვილად არც ისე იოლია, მშვენივრად თამაშა იქ წულაიამ. მშვენიერი კარგად შენიშნეს იქ და თამაშგარე მდგომარეობა დააფიქსირეს. ეხლა აქ შალომბერიძის გოგუაძეზე 16 საათზე დაიწყება 17 რიცხვში ზესტაფონისა და მერანი თბილისის მატჩი, 19 საათზე სპარი კოლხეთი 1913, ხოლო დავით ყიფიანის თასის გათამაშების მე-16 ფინალის ბოლო შეხვედრა კი 20 საათზე გაიმართება თბილისში ლოკომოტივზე, სადაც ერთმანეთს თბილისის ლოკომოტივი და საჩხერის ჩეხურა ითამაშებენ. აქ როგორც შეხედეთ თამაშგარე მდგომარეობა იქნა დაფიქსირებული ზაურ გოგუაძეზე, თუმცა მასთან ორთაბრძოლისას ერთ-ერთმა ტყიბულებმა ფეხბურთელმა ტრამვა მიიღო და მას აღმოუჩენენ ახლა დახმარებას. აქ თავისთან მოიხმო სტუმართა გუნდის დამრიგებელმა წულაია. ალბათ რაღაც მითითებებს მისცემს. და საკუთარი ნახევრიდან მათი 27 ნომერი საჯარიმო დარტყმით განაახლებს ახლა თამაშს. გამოსობაში გაჩის მეორე ნახევრის 10 წუთი მიიწურა, მიმდინარეობს შეხვედრის 55 წუთი. ანგარიში კი 1-0 გახლავთ სტუმართა სასაგებლად. ბიბილაშვილი თამაშობს კარგად, მოიგერია ბიბილაშვილმა ბურთი. გოგუაძე ცდილობდა იქ ჩხეტიანი თავისუფლად შეძლო ბურთის მიღება. ჩხეტიანმა გოგუაძე შეაყონა, გოგუაძე მე შეტევა. შეინარჩუნა ბურთი. კლავ ჩხეტიანის მიმართულებით გადაცემა დაუგდო ჩხეტიანმა იქვე წულაიას, წულაიამ ფლანგი შეიცვალა და საჯარიმო დარტყმა, მშვენიერი საჯარიმო დარტყმა მოიპოვა ახლა წულაიამ, როგორც შეხედეთ ფეხბურთელებმა ფლანგები გაცვალეს, მარჯვენა ფლანგზე საღლიშვილმა გადაინაცვლა, ხოლო მარცხენა ფლანგზე კი წულაია გადმოვიდა და პირველივე შემთხვევაში მან შეძლო საჯარიმო დარტყმის მოპოვება. გოგუაძე ემზადება მორიგი საჯარიმო დარტყმის შესასრულებლად. ნახოთ როგორ შეასრულებს ზაურ გოგუაძე ამ საჯარიმო დარტყმას. ჩააწოდა გოგუაძემ, თუმცა კარში დარტყმა გადაწყვიტა. გოგუაძემ დაარტყა და მისი დარტყმის შემდეგ ბურთი აცდა კარს. ჯოხაძე წულა მოედნის ცენტრში ხარაბაძე მიიღო კარგად ბურთი. აქეთ წულაიას მიმართულებით გაკეთა ისევ გადაცემა. წულაია თუ გაბუნიამ შეეძლო კარგად სივრცის გადაკეთვა. არ მისცა ბურთთან მისვლის საშუალება წულაიას და კვლავ საკუთარი კარიდან თარტყმით განაახლებენ ახლა ტყიბულელი ფეხბურთელები თამაშს. შეეძლო გაბუნიამ დასაველიძე კარგი შეტევა შეეძლოთ ახლა წამოეწყოთ ტყიბულელ ფეხბურთელებს, თუმცა ვერ დაიმორჩილა იქ ბურთი შეცვლაზე შემოსულმა კივი ბრეგაძემ და კარგი შანსი გაუშვეს სახიფათო შეტევის განხორციელების მასპინძლებმა. აუტიდან შემოიტანეს მასპინძლებმა ბურთი ბრეგაძე
და როგორც აღმოჩნდა, მათ არასწორად მოაწოდეს აუტი და ამ სტანდარტული შესრულების უფლება სტუმრებს მიეცათ შალამბერიძე ჯუფი კვლავ ბრეგაძის მიმართულებით გაკეთდა გადაცემა ზამბო კარგად ეთამაშება მას ბიბილაშვილი არ აძლევს წესვლის საშუალებას ბექა და იძულებული გახდნენ ტყიბულელი ფეხბურთელები უკან ჩამოეტანათ ბურთი გაბუნია ჩაუჭრა გოგუაძემ და კიდევ ერთი ჯარიმა დაჯარიმდნენ ეხლა სტუმრები უღრელიძესთან ორთაბრძოლისას და მორიგი საჯარიმოს დასარტყმელად დაახლოებით კარიდან 25-27 მეტრიდან მასპინძელი ფეხბურთელები ემზადებიან ალბათ აქედან კარში დარტყმას აზრი არ ექნება ტყიბულიშვილი იმყოფება ბურთთან იგი ჩაასვლის საჯარიმოში და იქ იბრძოლებენ ეხლა მასპინძლები რაიმე ხიფათის მისატანად მარტვილის მერანის კართან ორკაციანი ცოცხალი კედელი აღმართა ნონოსმა ტყიბულიშვილი ტყიბულიშვილი გამორბენია ჩააწოდა საჯარიმოში კარგად შეუცვალა იქ ბურთის მიმართულება ფიფიას დარტყმული ბურთი ერთ-ერთ სტუმარ ფეხბურთელს შეეხო და ისე დატოვა ბორნის პრაგლები და დღევანდელ შეხვედრაში პირველი კუთხური ჩაცადოდებლად მიემართებიან მასპინძლები დიახ რიგით მესამე კუთხური წოდება დღევანდელ შეხვედრაში პირველ ნახევარში აღნიშნული სტანდარტული სიტუაციის შესრულება ორჯერ შეძლეს სტუმრებმა მასპინძელთა კუთხური ჩააწოდეს კარგად ითამაშა იქ ჩხეტიანმა გაიგდო ჩხეტიანმა კარგად ბურთი გადადის მერანი კონჩეტევაზე თუმცა დაზღვევაზე მშვენივრად ჩაუჭრა ბურთი გლაშელმა და შემოიტანეს ბურთი აქეთ დარსაველიძე ითხოვს გადაცემას ზამბო მიიღო ზამბო ბურთი და კარგად ითამაშეს ეხლა მშვენივრად ითამაშა ეხლა იქ საღარეიშვილმა ჩაუჭრა მასპინძლებს ბურთი და იგერი მოიგერია ბურთი მოედნის სარგლებს გარეთ და შეიცვალა ანგარიში კიდევ ერთ შეხვედრაში დუშეთის არაგვი დაწინაურდა საბურთალო ორთან შეხვედრაში მხოლოდ ერთადერთი შეხვედრა დარჩა ჩვენი მატჩის პარალელურად მიმდინარე ჩოხატაურში ბახმარო ვერ ახერხებს წყალტუბოს სამგურალის დამარცხებას იქ ანგარიში ბრენ 0-0-ია ბეთლემი ამარცხებს ბორჯომს 1-0, ხოლო ხობის კოლხეთი კი გორს 1-0. საღარეიშვილი აიჭრა საღარეიშვილის ბურთი ფეხიდან დატოვა ბურთმა მოედნის პარკლები და როგორც ხედავთ აქ ცვლილება მზადდება სტუმართა რიგებში. მეცხრე ნომრით მოთამაშე უშანგი ბანძელაძე შემოვა თამაში და სავარაუდოდ ალბათ იგი მე-18 ნომრით მოთამაშე დათაწვლა შეცვლის, თუმცა ვნახოთ, ნუ დავასწრეთ მოვლენებს, რა გადაწყვეტილებას მიიღებს სტუმართა დამრიგებელი, ამას სულ რამოდენიმე წუთში გავიგებთ. უხეშად ითამაშეს იქ წოლაიას წინააღმდეგ და მორიგი საჯარიმო დარტყმის შესასრულებლად ემზადება ეხლა. მერანი აქეთ ცვლილება ხდება რიგებში და ცვლილება გაბრიელ საღრიშვილის ნაცვლად უშანგი ბანძელაძე შემოდის. მოვინიშნოთ შეხვედრის მე-60 წუთი საღრიშვილის ნაცვლად უშანგი ბანძელაძე ჩაერთო თამაში. ხარაბაძე გაატარა კარგად ბურთი წოლაია და კვლავ აუტიდან განაახლებენ ეხლა მარანის ფეხბურთელები თამაშს. გეგია ბურთით და ისევ აუტი. ჩხეტიანის მიმართულებით გაიგზავნა ბურთი შალამბერიძე გოგუაძე აკარგეს ის მერანის ფეხბურთელებმა ბურთი და
ჩაიჭრა ბურთი მასპინძელ ფეხბურთელს. კიდევ ერთი სრულები მზადდება მასპინძელთა რიგებში. 21 ნომრი მოთამაშე სამბო ზაბოს ნაცვლად მე-17 ნომრით თამაში თორნიკე მეტრეველი ჩაერთო. მეორე ცვლილება მოხდა რიგით მასპინძელთა რიგებში. აქ ლაშა გაბუნია შეასრულებს საკუთარი ნახევრიდან საჯარიმო დარტყმას. იმდინარეობს მატჩის მეორე ნახევრის მე-20 წუთი. გარეშე კი 1-0 გახლავს სტუმართა სასარგებლოდ. კარგად დაუფარა იქ გოგუაძემ ჩხეტიანი მეკარესთან პირისპირ. ჩხეტიანმა აქეთ კარგად შენიშნა მარცხენა ფრთაზე წულაია. გოგუაძე ითხოვს კლავ ბურთს, მიიღო გოგუაძემ, ჩააწოდა საჯარიმოში. კარგად ითამაშეს მასპინძელთა ცენტრალურმა მცველებმა შალამბერიძე. ჯუფი ხარაბაძე წულაია უკან გეგიას დაუბრუნა ბურთი. გეგიამ კლავ წულაია, კარგად გაითამაშეს აქ მერანის ფეხბურთელებმა. ჩხეტიანი და მორიგი თამაშგარიან მდგომარეობა დაფიქსირდა იქ გაგა ჩხეტიანზე სწრაფად გაათამაშეს მასპინძლებმა ბურთი. პანძელაძე ებრძვის ბურთისათვის, თუმცა მიიღო გელაშვილმა. დარსაველიძე ჩაუჭრა გეგიამ კარგად ბურთი. გოგუაძე შალამბერიძემ კარგად გაათამაშა აქ წულაიასთან. გოგუაძე წულაიას მემართულებით აკეთებდა გადაცემას, თუმცა არა შეცდა ამ შემთხვევაში. იქ საღარეიშვილი თხოვდა მოედნის ცენტრში ბურთს. იქვე ახლოს იმყოფებოდა მოედნზე ახლოს შემოსული უშაგი ბანძელაძე, თუმცა ვერ შეძლო შალამბერიძემ ამ ზუსტი გადაცემის გაკეთება. ხარაბაძე ამოვიდა კარგად, ჩამოიცილა რამოდენიმე ეტოქე და ხარაბაძეს მისამართით უხეშად ითამაშა იგელაშვილმა. საჯარიმო დარტყმას მოედნის ცენტრთან ახლოს შეასრულება. გეგია ასრულებს საჯარიმო დარტყმას მოედნის ცენტრთან ახლოს. ჩააწოდა გეგიამ საჯარიმოში. იბრძოლეს იქ კარგად ფეხბურთელებმა. საბოლოოდ ბურთით ჩხეტიანს კარგად გადავაგდო ახლა იქ გოგუაძემ ბურთი, თუმცა ხარაბაძე კვლავ მოწოდების სიმაღლეში ამ შემთხვევაში მოუგო სახაეროთა ბრძოლა შეცვლაზე შემოსულ თორნიკე მეტრეველს. შეძლო ბურთის აუტზე მოგერება, კვლავ აუტიდან განაახლეს მასპინძლებმა თამაში. გადმოიტანეს გაბუნია გელაშვილი. გაათამაშა გელაშვილმა კედელი იქ კარგად უღრელიძესთან. მიიღეს მასპინძლებმა საჯარიმო სინახასთან. ჯუფი ჩართო შეტევაში ფიფია იქეთ მარჯვენა ფრაზე მასპინძელთა სახიფათო შეტევა, თუმცა ნახოთ როგორ დამთავრდა დასრულდება ეს სიტუაცია. დიახ, კარგად გავიდა იქ დაზღვევაზე ბიბილაშვილი, არ მისცა ბურთთან მისვლის საშუალება მეტრეველს და განიმუხტა ეს სიტუაციაც მერანის კართან. ამასობაში კი მიიწურა შეხვედრის მეორე ნახევრის 22 წუთი. სრულიად მატჩის 77 წუთი მიმდინარეობს. 23 წუთი დასრულდა არის დარჩენილი დღევანდელი შეხვედრის ძირითადი დროის დასრულებამდე. 1-0-ს გამარცხებს მარტვილის მერანის სტუმრად ტყიბულის მეშახტეს. აქ მიიღო მეტრეველმა ბურთი, კარგად წამოეპარა შალამბერიძე, ართვა შალამბერიძემ ბურთი. პანძელაძეს ეუხეშნენ იქ, თუმცა როგორც აღმოჩნდა პანძელაძე აღმოჩნდა ამ შემთხვევაში დამნაშავე. მან დაარღვია თამაშის წესები და კვლავ ტყიბულის მეშახტეს ფეხბურთელები ასრულებენ საჯარიმო დარტყმას. აგეთ უღრელიძე ითხოვს ცენტრში ბურთს, თუმცა უკან დააბრუნეს მასპინძლებმა. გაბუნია
უღრელიძე ბიბილაშვილმა კარგად ითამაშა ეგ დროულად შეძლო ბურთის მიღება ჩხეტიანი დაუგდო კარგად გოგუაძეს გოგუაძემ ბანძელაძე შენიშნა კარგად მარჯვენა ფრთაზე ბანძელაძე მიხვდა რომ თამაშგარე მდგომარეობაში იყო თანაგუნდელები საკუთარ თავზე იყო თამაში თუმცა საბოლოოდ ბურთით მაინც მერანის ფეხბურთელები დარჩნენ ჩხეტიანი კაკუშაძე გაექცა კაკუშაძეს ბურთი ცოტა ძლიერა ოდნავ ძლიერი მოვიდა ეხლა გადაცემა იქ თანაგუნდელის მიმართულებით ერთ-ერთ მარტვილი ფეხბურთელს და ვერ შეძლო კაკუშაძემ ბურთის დამორჩილება ჯუფი მეშახტე იწყებს თავგუთარი ნახევრიდან თამაშს მეტრეველი დაუგდა ტყიბულიშვილს ალბათ ბიბილაშვილი უნდა იყოს ამ ბურთთან პირველად დიახ ბიბილაშვილი მივიდა ბურთთან გაბუნია კელაშვილი გაათამაშა იქ ტყიბულიშვილმა სწრაფად უღრელიძესთან ვერ მიიღო მეტრეველმა კარგად ბურთი კვლავ სტუმრები ბურთით და ხარაბაძემ საჰაერო ურთაბრძოლა კაკუშაძე და ბურთმა მოედნის ფრაგლები ბოლოს გიგიასგან დატოვა გაბურია კელაშვილი ბოლოს მაინც ბურთით მასპინძლები დარჩენ გაბუნია და გაბუნიასთან ურთაბრძოლისას საჰარეიშვილი დაჯარიმდა ორიგის სტანდარტული სიტუაციის შესასრულებლად ემზადებიან იქ მასპინძლები ტყიბულიშვილი ტყიბულიშვილი შეასრულებს სტანდარტულ მდგომარეობას ჩააწოდა საჯარიმოში გამოდის ნონოსი მშვიდად ეუბნება ბურთს და იქვე სწრაფად შეაქვს თამაში ბურთი ბანძელაძე შენიურად ითამაშა ეხლა ბანძელაძის წინააღმდეგ იგ ერთ-ერთმა ტყიბულელმა ფეხბურთელმა კარგად ითამაშა გეგიამ შეძლო საჯარიმოში ბურთის მოგერიება და კვლავ მასპინძელთან შეტევა გაბუნია მეტრეველი ითხოვს ბურთს მიიღო მეტრეველმა გაბუნია კელაშვილი არა დარსაველიძე გახდა დარსაველიძე შეძლო დარსაველიძემ ბურთის შენარჩუნება თუმცა საბოლოოდ მისგან დატოვა ბურთმა მოედნის ფარგლები და აქ როგორც ხედავთ მოლიგმშვიდობას ამზადებს სტუმართა დამრიგებელი დავით ცხაიას ამზადებს მას მოედანზე შემოსასვლელად 70 წუთი 1-0 მარტვილის მერანის სასარგებლოდ ეს ერთადერთი გატანილი გოლი გაგა ჩხეტიანის ანგარიშია ნონოსი ემზადება ეხა ბურთის თამაშის შემოსატანად და არტყა მონოსმა შეიცვალა ანგარიში სენაკში სადაც ხობის კოლხეთი გორის გორს მასპინძლებს შენივრად ითამაშა იქ ხარაბაძემ სახიფათო მომენტი განმუხტა და უხეშად ითამაშა გელაშვილმა ამ შემთხვევაში წულაიას წინააღმდეგ მორიგი ცვლილება რიგით მესამე და ბოლო ცვლილება მასპინძელთა რიგებში უღრელიძის ნაცვლად მეცხრე ნომრად გალახვარიძე შემოდის 70 წუთი 70 წუთი და ცვლილება აქვე ცვლილება მზადდება და ცვლილება გაკეთდება ახლა სტუმართა რიგებში დღევანდელ მატჩში ერთადერთი გოლის ავტორი გაგა ჩხეტიანი ტოვებს ინდურის საფარს და მის ნაცვლად დათასი ცხაია ჩაერთო თამაშიდია ორხევ მცველებმა ურთავენ მცველებმა გააკეთეს ცვლილებები მასპინძელი იწყებენ მორიგ შეტევას გაბუნია და დაჯარიმდნენ ახლა ამ შემთხვევაში სტუმრები მოედანზე ახლა შემოსული გალახვარიძის წინააღმდეგ გაბუნია წულაია არ აძლევდა ეხა ბურთის თავისუფლად დარტყმის საშუალებას მოიგო ბიბილაშვილმა საჰაერო ურთაბრძოლა გოგუაძე გეგი წულაია გოგუაძე გალახვარიძე კარგად ითამაშა შალამბერიძე
არ ქონია წესების დარღვევა საქადგელი სწრაფად გოგუაძე წულაია კარგად გაათამაშეს გოგუაძემ შანივრად შენიშნა ახლა იქ ციცხვაია თუმცა როგორც აღმოჩნდა ციცხვაია თამაშგარე მდგომარეობაში იმყოფებოდა ამ შემთხვევაში და კიდევ ერთი თავისუფალი დარტყმა გაათამაშეს მასპინძლებმა სწრაფად ცოტნე ხარაბაძემ გალახვარიძემ მიიღო ბურთი ტყიბულიშვილი ჯეფი ცოტნე ხარაბაძე ფიფია დარსაველიძე და ბურთი საბოლოოდ სტუმრებს დარჩათ ნონოსი შემოიტანს ახლა ბურთს თამაში სამოცდამეთორმეტე წუთი შეხვედრისა ანგარიში კვლავ 1-0 გახლავთ სტუმართა სასარგებლოდ სტუმრები გადადიან შეტევაზე პანძელაძე და პანძელასთან უხეშად ითამაშა პანძელაძის წინააღმდეგი ციცხვაის წინააღმდეგ უხეშად ითამაშა იქ ცოტნე ხარაბაძემ საღარეიშვილი კაკუშაძე მიემართება იქ ბურთთან კაკუშაძე შეასრულებს ჩააწოდეს საჯარიმოში მოიგერიეს მასპინძლებმა ეხა ბურთი აუძე და აუტიდან შემოიტანენ ისინი დიახ ერთადერთი შეხვედრა გახლავთ ჩოხატაურში სადაც ბახმაროვი ახერხებს წყალტუბოს სამგურალის დამარცხებას იქ ანგარიში პრე 0-0 გახლავთ ის ასევე 1-1 გახლავთ ანგარიში სენაკში სადაც ხობის კოლხეთსა და გორის მატჩი ანგარიში 1-1-ია დუშეთის არაგვი 1-0 იგებს შეხვედრას საბურთალო ორის წინააღმდეგ ხოლო ბეხლემი კი ბორჯომს ამარცხებს ანგარიში 1-0 აქ სტუმრები არიან შეტევაზე და ჯუფის წინააღმდეგ ორთაბრძოლისას დაჯარიმდა ეხლა იქ სტუმარი ფეხბურთელი გაათამაშეს მასპინძლებმა გაბუნია ფეხტაფეტაღვება გოგუაძე მას დაარტყეს წინ მასპინძლებმა ხარაბაძე ბიბილაშვილი გელაშვილი და აქ წესებს არღვევს დარსაველიძესთან წესებს არღვევს ბიბილაშვილთან და რიგით მესამე ცვლილება მზადდება მერანის რიგებში მე-19 ნომრით მოედანში შემოსასვლელად ამირან როხვაძე ემზადება დამშვიდებისკენ მოუწოდებს ეხა მერანის ფეხბურთელს მატჩის არბიტრი შალამბერიძეს წამოდგა იქ ბიბილაშვილი აკი როგორც ხედავთ მორიგ ცვლილებას ამზადებენ სტუმრები საურ გოგუაძეს ნაცვლად 19 ნომრით მოედანზე ამირან როხვაძე შემოვა არა დათა წულაია გადის მოედნიდან და წულაიას ნაცვლად როხვაძე შემოვა მოსულში კი მატჩის ძირითადი დროის დასრულებამდე 12 წუთი დარჩა 78 წუთი მიმდინარეობს მოხდა ცვლილება ახლა სტუმართა რიგებში საღარეიშვილი მასპინძლები გადადიან შეტევაზე ტყიბულიშვილი კარგად ითამაშა ეხლა მშვენივრად ითამაშა კაგუშაძემ და საბოლოოდ ბიბილაშვილმა ბურთი მოედნის ფარგლებს გარეთ მოიგერია ჯუფი გაგზავნა წინ ბურთი მოძემ ჩოხაძე და აი მეკარე შეცდა და
ალბათ ახლა აღარ უნდა იჩქარონ სტუმრებმა ნელ-ნელა შვიდად უნდა შემოიტანონ ბურთი თამაში კაკუშაძეს აუტოვა კაკუშაძეს ეხა ბურთი პანძელაძემ გესმით ალბათ უმახიანი შესახელები ეხა სტუმართა გუნდის გულშემატკივრებისა რომლებიც დღევანდელ შეხვედრაში თან ახლიან მერანს მიიღო კარგად საჯარიმოში ბურთი გუაძემ იბრძოლეს ბოლომდე ტყიბულებმა ბურთელებმა აართვეს ეს ბურთი სტუმრებს ისინი იწყებენ შეტევას თუმცა მარცხენა მხრიდან მარჯვენა ფრთაზე გალახვარიძე ვერ შეეძლო მეტოქესთან გაცდენა ხარაბაძე აუცდა ხარაბაძეს ფურსზე ფეხი თუმცა შეეძლო ბოლომდე ბრძოლით ამ ბურთის აუცი მოგერიება დიახ პირველი შემთხვევა იყო დღევანდელ შეხვედრაში ხარაბაძე რო შეცდა თუმცა განმეორებით შემთხვევაში მან შეეძლო ბურთის მოგერიება მინდვრის მოენის კარეთ ასპინძლების შეტევაზე გაბუნია ჩააგდო საჯარიმოში გალახვარიძე ჩააწოდა და იქ უმისამართოდ დატოვა ბურთმა მოენის ფარგლები ნონოსი შემოიტანს ბურთს თამაში სამივე ცვლილება გამოიყენა ორთავე გუნდის დამრიგებელმა აქვე შეგვიძლია გითხრათ რომ ორთავე გუნდი აღნიშნული შემადგენლობით დაასრულებს დღევანდელ შეხვედრას რაც ამჟამად მოედანზე იმყოფება შემოიტანა ნონოსმა ბურთი თამაში მასპინძლების შეტევაზე გამოდის ნონოსი კარგად დროულად კარიდან ეუფლება ბურთს აქეთ კარგად შენიშნა როხვაძე მიიღო როხვაძემ ბურთი და დაჯარიმდა გაბუნიამ კარგად ჩაუკეტა სივრცე მორიგი სტანდარტული მასპინძელთა სასარგებლოდ გაბუნია ცოტნე ხარაბაძე გადაიტანა მარცხენა ფრთაზე ტყიბულიშვილი ბიბილაშვილი კარგად თამაშობს ბიბილაშვილი უნდა იბრძოლოს ახლა ციცხაიამ ალბათ ამ ბურთზე ბოლომდე ცოტნე ხარაბაძე ზრონის წინ გოგუაძე აკეთებდა ახლა ციცხაიას მისამართით გადაცემას ალბათ ციცხაია უნდა წასულიყო ამ ბურთზე არ წავიდა და კარგი შანსი დაიკარგა ეხლა სახიფათო შეტევის ორგანიზებისა ჯუფი შეტევა გელაშვილი გალახვარიძე და დატოვა ბურთმა მოენის ფარგლები კარგად შეიგდო მან ბურთი მაგრამ დაწევა ვეღარ მოახერხა და ბურთს თამაში კვლავ ნონოსი შემოიტანს ალბათ არ უნდა ისქაროს ეხა ნონოსმა დრო ამ შემთხვევაში მარტვილის მერანის წესქვილზე ასხამს წყალს ანგარიში სწორედ მათ სასარგებლო და ანგარიშით 1-0 ეს ერთადერთი გატანილი გოლი 26 წუთზე გაგა ჩხეტიანის ანგარიშია თუმცა როგორც იცით დღევანდელი შეხვედრის კულმინაცია 38 წუთზე გახდათ მაშინ როდესაც სტუმართა კარში დანიშნული 11 მეტრიანის გამოყენება ვერ შეძლო მასპინძელთა მე-10 ნოემბერმა შალვა ტყიბულიშვილმა ანდრეი ნონოსი გამოვიდა ამ დუელში გამარჯვებული და ანგარიში სწორედ სტუმართა სასარგებლოდ გახლავთ ამ შემთხვევაში 1-0 იბრძოლა ციცხაიამ ჯეფი ტყიბულიშვილი ცოტნე ხარაბაძე ბურთით გაბუნია ვერ შეძლო ბურთის მოგერიება გოგუაძემ ჩააწოდა იქ საჯარიმოში იმის იმედად რომ ციცხაია გავიდოდა ამ ბურთზე მაგრამ მასპინძელთა შეტევა ჯუფი ალბათ დროულად შეხვედრა ახლა საჭირო არანაირ წესების დარღვევას არ ქონია ამ შემთხვევაში ადგილი სტუმრები გადადიან შეტევაზე კარგი შანსი აქვს ახლა მერან შეტევისა ვერ დაეწია იქ ბურთს აღარეშვილი ვერ დაეწია ახლა ამ ბურთს
ალბათ ძალიან ძნელი ასეთ მოედანზე თამაში. მინდვრის გრუნტი სველია და სწორედ ამიტომ არის რომ ორთავე გუნდის ფეხბურთელები გადაცემების შესრულებისა და ბურთის მიღების დროს ხშირად ცდებიან. მასპინძელთა შეტევა. საღარეიშვილი კარგი შანსი აქვს ახლა მერანს კონჩეტევისა. როხვაძე კელაშვილი მოუახლოვდა და კარგად ითამაშა ახლა როხვაძემ. კუთხური გამოემუშავა და კუთხურიდან ჩააწოდებენ ახლა სტუმრები ბურთს. შალამბერიძე მიემართება კუთხურიდან ბურთის ჩასაწოდებლად. ალბათ ახლა არ იჩქარებენ სტუმარი ფეხბურთელები. და აი შეიცვალა ანგარიში კიდევ ერთ შეხვედრაში. შეხვედრის 80 ბოლო წუთზე ჩოხატაურის ბახმა რომ შეძლო წყალტუბოს სამგურალის კარის აღება და ამ შეხვედრაშიც გაიხსნა ანგარიში 1-0 დაწინაურდა ბახმა რომ აკი მერანი უტევს გამოდის ჩოხაძე კარიდან და ეუფლება ბურთს. დიახ დღევანდელ ყველა შეხვედრაში არის გახსნილი ანგარიში. მე კი თუ მოვახერხე გაგაცნობ თუ 98 წუთზე მურად აფხაზავამ შეძლო მასპინძელთა მხრიდან გოლის გატანა და ჩოხატაურის ბახმა როც იმარჯვებს ამ შეხვედრაში. აქ ჩვენ შეხვედრაში მიმდინარეობს მატჩის 94 წუთი. ანგარიში გახლავთ 1-0 სტუმრების მარტვილის მერანის სასარგებლოდ. ნახოთ ვის დარჩება ბოლოს ბურთი შეინარჩუნეს სტუმრებმა ბურთი, მაგრამ როგორც აღმოჩნდა ამ შემთხვევაში მათ თამაშის წესები დაარღვიეს და კიდევ ერთი საჯარიმო დარტყმის შესასრულებლად ემზადებიან მასპინძლები. ამაზე დაძაბული წუთები გოლოდება ახლა ბოლო წუთები ამ შეხვედრაში, ვინაიდან შეხვედრაში ანგარიში მინიმალურია. გაათამაშეს მასპინძლებმა ბურთი. დაარტყეს კარის მემართულებით, თუმცა ისე დარტყმული ბურთი, დასავლეთის დარტყმული ბურთი შვიდად გაატერა ნონოსმა და იგი ახლა მოუწოდებს საკუთარ თანაგუნდელებს, რომ ისეთი დალაგდნენ, დაფშვიდნენ, დაწნოდნენ. ანგარიში მათ სასარგებლოდაა და სანერვიულო არაფერი აქვთ. შემოიტანს ახლა ბურთს ნონოსი თამაში. შემოიტანა ბურთსმა ნონოსმა თამაში. შეინარჩუნეს სტუმრებმა ბურთი. ანძელაძე იბრძვიან იქ სტუმრები, საბოლოოდ მაინც სტუმარი ფეხბურთელისგან დატოვა ბურთმა მოედნის ფარგლები. იქვე უნდა იბრძოლონ ახლა მარტვილის მერანის ფეხბურთელებმა, არ უნდა მიცენ შეტევის წამოწყების საშუალება. ჯუფი ციცხაია ცოტნე ხარაბაძე გაატარა მეტრეველმა ბურთი და ალბათ ნონოსი არ იჩქარებს, შვიდად აიღებს ბურთს, ახლა შვიდად შემოიტანს თამაში. დაარტყა ნონოსმა წინ, ციცხაია მიემართება ბურთისაკენ, გამოდის ჯოხაძე ეუფლება ბურთს შვიდად. ჯუფი ბიბილაშვილი და კიდევ ერთი საჯარიმო სახიფათო საჯარიმო დარტყმა დაჯარიმდა ახლა იქ ბიბილაშვილი და სახიფათო სტანდარტული სიტუაციის შესრულების უფლება მიიღეს ახლა მასპინძლებმა. როგორც ხედავთ, ყველა სტუმარი ფეხბურთელი საკუთარ საჯარიმოშია ჩასული და მასპინძლები ემზადებიან მორიგი საჯარიმო დარტყმის შესასრულებლად. დარტყმა ცკიფურიშვილის და
მისი დარტყმული ბურთის ზემოდან გადაევლო ეხა საკმაოდ შორი მანძილით სტუმართა კარს. ეხა სტუმართა გუნდის დამრიგებელი მიუთითებს საკუთარ ფეხბურთელებს, რომ რაც შეიძლება მაქსიმალურად შეეცადონ მათ ბურთი მეტოქის ნახევარზე დაიჭირონ, რათა არ მისცენ მასპინძლებს ბოლო წუთებზე შეტევის საშუალება. კარგად ითამაშეს ეხლა იქ სტუმრებმა. უტევს მერანი მარჯვენა ფრთიდან. ინარჩუნებენ კარგად ბურთს კაკუშაძე. და საბოლოოდ კუთხურის მოპოვების საშუალება მიიღეს ეხლა სტუმრებმა. მორიგი სტანდარტული სიტუაციის შესასრულებლად ემზადებიან ეხლა იქ სტუმრები. აი როგორც ხედავთ ჩავიდნენ სტუმართა საჯარიმოში ბიქაბი ვილაშვილი, სტუმართა ცენტრალური მცველი, რომელიც როგორც იცით სტანდარტული მდგომარეობების დროს, კუთხურების დროს ყოველთვის სახიფათოა მეტოქის საჯარიმოში და არაერთჯერ აუღია მეტოქეთა გუნდის კარი. ჩააწოდეს სტუმრებმა გოგოაძე აძელაძე ჩაწოდება ალბათ საჭირო ჩააწოდა საჯარიმოში, თუმცა არაზუსტად და კიდევ ერთი შეტევის საშუალება ეძლევათ მასპინძლებს. გაბუნია შალამბერიძე, გოგოაძე, კარგად შენიშნა აქ საღარეიშვილი ინარჩუნებს ბურთს. გაათამაშეს გოგოაძე. მიიღო ციცხვაემ კარგად ბურთი, დაუგდო იქ შალამბერიძე აღარ უნდა იჩქაროს ახლა მერანის ფეხბურთულ გუნდმა. გააყოლა კარგად ბურთი იქ შეეხო მასპინძელ ფეხბურთელს, დატოვა მოედნის ფარგლები. და ამასობაში მატჩის 92 წუთი მიმდინარეობს. მიიღეს მასპინძლებმა ბურთი. ისინი იწყებენ შეტევას. ვერ შეძლო იქ ბურთის შენარჩუნება. კალახვარიძემ ჩამოუსწრო კარგად. შვენიერი კარგად ითამაშა დაზღვევაზე. ალბათ სიცხაიამ უნდა იბრძოლეს ამ ბურთზე და იზოლებული გახადა ეხა ჯეფი დაებრუნებინა საკუთარი მეკარისთვის. იგერიებს გოგოაძე ჯუფი შალამბერიძე იბრძვის. კარგად მიიღეს იქ სტუმრებმა ბურთი. მიდიან შეტევაზე. თუმცა საბოლოოდ ბურთით მაინც მასპინძლები დარჩენ, მათი შეტევა იწყება. კიდევ ერთი საჯარიმო დარტყმის უფლება. მიეცათ ეხა მასპინძელთა გუნდის ფეხბურთელებს ალბათ ამასობაში კი დარჩენილი არის შეხვედრის დასრულებამდე 3 წუთი, როგორც სათადარიგო არბიტრმა გვაჩვენა. 3 წუთი არის დარჩენ. მშვენივრად ითამაშა იქ საკუთარ საჯარიმოში ხარაბაძემ, მოიგერია ბურთი და მერანი მიდის შეტევაზე. ბოლომდე ახლა იქ ბრძოლა საჭირო, დიახ, უკვე კომპენსირებული დრო მიმდინარეობს. მიიწურა ამასობაში კომპენსირებული დროიდან 2 წუთი. 1 წუთი დარჩა შეხვედრის ძირითადი დროის დასრულებამდე. წკიფურიშვილი შვენივრად ითამაშეს ეხა იქ სტუმრებმა. აი ძალიან სახიფათო მომენტი შეიქმნა ეხლა იქ სტუმართა გართან. კალახვარიძეს ჰქონდა შანსი დღევანდელ მატჩში გათანაბრებისა, თუმცა მისი დარტყმული ბურთის ზემოდან გადაევლო იქ მას სტუმართა გუნდის კარს. ალბათ დიდხანს იჯარებს ახლა კალახვარიძე ამ მომენტზე. იქ რამოდენიმე არაზუსტი თამაში საკუთარ საჯარიმოს მისადგომებთან ჩააწოდეს მასპინძლებმა ბურთის საჯარიმოში და ამასობაში კი მიმდინარეობს მატჩის კომპენსირებული დროის ბოლო წუთი. ნონოსი შემოიტანს ახლა ბურთს თამაში.
მოიგერია მან ბურთი მოედნის ფარგლებს გარეთ და ბოლო შეტევისათვის ემზადებიან ახლა მასპინძლები. ტყიბულიშვილი დააბრუნა უკან ბურთი. ხარაბაძე იბრძვის კარგად საკუთარ საჯარიმოს მისადგომებთან. კიდევ ერთი მოგებული საჰაერო ორთაბრძოლა. კიდევ ერთხელ თამაშობს კარგად ხარაბაძე. და კარგი შანსი აქვს ახლა მარტვილის მერანს მეკარესთან პირისპირ ჩებიან. ახლა მარტვილის მერანის ფეხბურთელები მათ შეუძლიათ მეორე გოლით გაიტანოს. აცილა იქ მარტვილის მერანის ფეხბურთელმა ბურთს ფეხი მინდვრის საფარმა არ მისცა მან ამის საშუალება და კიდევ აქვს შანსი მასპინძლებს შეტევისა. შეტევა შენიერი თამაში კიდევ ერთხელ და გაისმის საჯის საფინალო სასწველის ხმა გილოცავთ პატივცემულო მარტვილის მერანის ფეხბურთელებო გილოცავთ დღევანდელ გამარჯვებას. მორიგ სამხურას ჩაიწერა მარტვილის მერანმა საკუთარ აქტივში მეტად საინტერესო დაძაბულ ორთაბრძოლაში და ბრძოლაში მარტვილის მერანმა მორიგი 3 ქულის აღება შეძლო. გილოცავთ მარტვილის მერანის გულშემატკივრება გემშვიდობებით კარგად ბრძანდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე. დღევანდელი მატჩის რეპორტაჟი მიხადა ჯემალ ფერცხელავას. კარგად ბრძანდებოდეთ. შეგახსენებთ რომ მომდევნო მატჩ მარტვილის მერანი 16 აპრილს სტუმრად თბილისში არგირული